პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი გორში ეროვნული თავდაცვის აკადემიაში კურსდამთავრებულთა ფიცის დადების ცერემონიას დაესწრო. ფიცი თავდაცვის აკადემიის სასწავლო ბატალიონის საბაკალავრო კურსის 84 და ოფიცერთა მომზადების საკანდიდატო კურსის 6-მა კურსდამთავრებულმა დადო. პრეზიდენტთან ერთად ფიცის დადების ცერემონიას თავდაცვის მინისტრი, გენერალური შტაბის უფროსი და აკადემიის რექტორი ესწრებოდნენ. სამხედროებს პრეზიდენტმა სამშობლო სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა. ჩვენო თანამებრძოლებო, გუშინ ჩვენ მოგვაყენეს დარტყმა. მტერმა დაჭრა ჩვენი სამი თანამებრძოლი ავღანეთში. ამამის გაგების პირველივე წუთებიდან ჩვენ ფიქრობთ მათ ჯანმრთელობაზე. ივერი ბუაძის ჯანმრთელობაზე და მას უსურვებთ სწრაფ გამოჯანმრთელებას. გუშინდელი და დღევანდელი დღე არის შეჯამება იმ ცხოვრებისა, რომელსაც გადის საქართველოს ჯარისკაცი და იმ ვალდებულებისა, რაც თქვენ ცოტა ხნის წინ აიღეთ ქართველი ხალხის წინაშე. დაიცვათ ჩვენი სამშობლო, დაიცვათ ჩვენი ინტერესები. როგორც ოფიცრებს თქვენ კარგად გესმით ის რთული ვითარება, რომელშიც იმყოფება ჩვენი სამშობლო და ის გლობალური სირთულე, რომელიც დამდგარი არის კაცობრიობის წინაშე. თქვენ არამარხოლო თქვენი პროფესიონალიზმი, ჩვენი თანამებრძოლთა და ჩვენ პარტნიორთა მხარდაჭერა გიმაგრებთ ზურგს, არამედ ისო თქვენ ხართ სიმართლის მხარეს. ერთ მხარეს არის საქართველო და მისი მეგობრები და მეორე მხარეს არიან ძალები, რომლებისთვისაც მისაღებია სხვა ადამიანის ჩაგვრა, განადგურება, დამცირება, რომლებსაც მისაღებიან გლობალური დესტაბილიზაცია. ერთ მხარეს ხარ თქვენ, რომლებიც იცავთ ადამიანის ღირსებას, თავისუფლებას, და მეორე მხარეს არიან ადამიანები, რომლებსაც ჯერათ, რომ ერთმა ქვეყანამ მეორე შეიძლება დაიპყროს, მისი მოსახლეობა გაანადგუროს, დაჩაგროს და მიწასთან გაასწოროს. ეს სიმართლე ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იარაღია, რომელიც თქვენ გააქვთ.